4 წელი აგვისტოს ომიდან კითხვები, რომელიც დღემდე აწუხებს ქართულ საზოგადოებას, ვინ დაიწყო ომი და შესაძლებელი იყო თუ არა ომის თავიდან აცილება. მკაფიო პასუხები დღემდე არ არსებობს, მითუმეტეს რომ მკვეთრად განსხვავდება საქართველოს ხელისუფლების რიტორიკა და ევროკავშირის კომისიის დასკვნა. ევროკავშირის ეგიდით შექმნილი აგვისტოს ომის შემსწავლელი კომისიის დასკვნით საბრძოლო მოქმედებები 8 აგვისტოს გამთენისას ქართულმა მხარემ დაიწყო, თუმცა წინ ამას რუსული პროვოკაცია უძღოდა. რამდენად შეესაბამება ტალიანის კომისიის დოკუმენტის ეს ნაწილი სიმართლეს? 2 აგვისტოდან 6 აგვისტოს ჩათვლით ყუმბარწყორცნებიდან ქართული სოფლების მიმართულებით ცეცხლი გაიხსნა. 7 აგვისტოს სახელმწიფო მინისტრი თემური აკობაშვილი რეგიონში ქართულოსური პირდაპირი მოლაპარაკების გამართვას მოითხოვს, თუმცა ცხინვალი მონაწილეობაზე უარს ამბობს. იმავე დღეს ქართული სამშვიდობო ძალების მეთაური კონსტიტუციური წესრიგის დამყარების შესახებ განცხადებას აკეთებს. უთხოვნები რომ დამზარიყავით მოლაპარაკების მაგედაზე, მაგრამ ამ ყველაფერს უკურ რეაქცია ეძლეოდა, გამუდმებული სროლები იყო ქართულმა წარმომავალ სტრუქტურებმა გადაწყვიტა კონსტიტუციური წესრიგი აღადგინოს მთელ რეგიონში. 8 აგვისტოს დილის ოფიციალური მონაცემებით ქართული საჯარისო ნაწილები ცხინვალს სრულად აკონტროლებენ, თუმცა სამხედრო დაპირისპირებაში რუსეთის საჯარისო შენაერთები, მათ შორის 58 არმია, მძიმე ტექნიკა და ავიაცია ერთვება. ვრცელდება ინფორმაცია ქართული მხრიდან 27 მშვიდობიანი მოსახლის დაღუპვის შესახებაც. ჩვენ გვაქვს ყავს დაღუპულები, ჩვენ გვაქვს ხვერფლი და მრავალი ადამიანია დაჭრილი, მრავალი მშვიდობიანი ადამიანი სახლია დაზიანებული ან დანგრეული. 12 აგვისტოს საერთაშორისო საზოგადოებისა და საფრანგეთის პრეზიდენტის შუამავლობით თბილისსა და მოსკოვს შორის საომარი მოქმედებების შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას მიაღწიეს. ვინ დაიწყო ომი? ევროკავშირის ეგიდით შექმნილი საერთაშორისო კომისიის დასკვნაში აღნიშნულია, რომ სამხედრო მოქმედებები ქართულმა მხარემ დაიწყო, ხოლო რუსეთმა კონფლიქტის ესკალაციას შეუწყო ხელი და საქართველოს საზღვრები დაარღვია. აგვისტოს ომის შემსწავლელი დროებითი საპარლამენტო კომისიის წევრი ნიკალალიაშვილი აცხადებს, რომ ტალიავინის კომისიის დასკვნა ზედმიწევნით ზუსტია, თუმცა შეფასებითი ნაწილი სადაო. იყო საკითხები, მთელი რიგი საკითხები, რაშიც ჩვენ მას არ ვეთანხმებოდეთ, კერძოდ იქ იყო ცხინვალის დაბომბვის თემა, ფაქტობრივი მასალა მეტყოლებს საწინააღმდეგოს და დასკვნა საწინააღმდეგო გაკეთდა ტალიავინის კომისიის მიერ. იყო კიდევ რამდენიმე საკითხი, ასე ვთქვათ, წინა სამხედრო ხასიათის, რაშიც ჩვენ კომისიას არ დავეთანხმებით. დასკვნაში ძალიან კვალიფიცირებულად არის გაანალიზებული მთელი ისტორია ომისა. ომი მოგეხსენებათ, ერთ დღეში არ იწყება. თუ კარგად წავიკითხავთ, პასუხისგებლობის მეტი წილი რუსეთსეა მინიშნებული და მითითებული. რა თქმა უნდა, საქართველოსაც ასე ვთქვათ, თავისი პასუხისგებლობის წილი ეკუთვნის და ესეც ობიექტურად არის იქ სავსებით აღნიშნული. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს 5-დღიან ომში ქართულ მხარეს 1700-მდე დაჭრილი და 400-მდე დაღუპული სამხედრო მოსამსახურე და მშვიდობიანი მოსახლეა აღრიცხული.